მოგესალმებით, დღეს პარასკევია და თქვენ პირდაპირ ეთერში უყურებთ ტოკ-შოუ თემას. ჩვენი გადაცემის სტუმრები სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები, ჩვენი თანაქალაქელები არიან. გადაცემის მიზანია შევაფასოთ ქალაქში მიმდინარე პროცესები, ვნახოთ თუ რას მიიჩნევს საზოგადოება ნომერ პირველ პრობლემად და რის მოგვარებას მოითხოვს. ძალიან დიდი მადლობა ყველა თქვენგანს იმისთვის, რომ მოიცალეთ და მოხვედით გადაცემაში მონაწილეობის მისაღებად. ქალბატონო როზა, თქვენი დავიწყებთ. Მე მინდა რომ გავიგოთ თქვენი მოსაზრება, როგორ აფასებთ ბოლო წლებს, რა შეიცვალა ჩვენს ქალაქში, იქნებ გავგვითხრათ პოზიტიური, ნეგატიური მხარეებიც გისმით. მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ძვირფასო ფოთელებო, დიდი მადლობა თემ უწვევისთვის. Ну, არ ვიცი, თით რა გიპასუხოთ, იმიტომ რომ რა შეიცვალა ჩვენს ქალაქში. Რა ვიცი, ჩვენი ქალაქი მე ყოველთვის მაგონებს ძალიან მოკლედ გეტყვი და ძალიან ესე იგაურად იქნება ვინმე გაიგოს ეს იგავე. მაგონებს ქალს, რომელსაც არ აქვს საკუთარი თავის რჩენის უნარი, არც პატრონი არ ყავს და მაკიაჟს აკეთებს მთელი თავის ცხოვრება. Ну, არ ვიცი, აი დაბერდა თუ გაახალგაზრდავ და ვერ ვიკებთ რა ჭირს. Რომ აი მაგალითად ახლა მოვდიოდი ქალაქში და უყურებდი რომ დგას ისე ვის ნაძვის ხე რომელიც იდგა ისე ისეთი უსახური განათება საახალწლოდ და ისე ისეთი ჩაბნელებული ქალაქი არაფერი არ ხდება სიცოცხლე როგორც არ იყო 20 წლის უკან დღესაც არ არის არ ვიცი აი ეს თუ აი ეს უბადრუკი ფილაქანები და ქუჩები თუ ტროტუარები ნიშნავს რაიმეს ქალაქის ცხოვრებაში Ну, ეს კი არის ნამდვილად, მაგრამ სხვა ვერაფერს ვერ ხედავ სამწუხაროდ. დიდი მადლობა. ფატი, თქვენ რაც გეტყვით, თქვენ როგორ აფასებთ ბოლო წლებს, რა შეიცვალა ამ ქალაქში? მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ქალაქში დიდი ხნის წინ იდგა პრობლემა თევზის უნთან დაკავშირებით და შეიცვალა ქალაქში ხელმძღვანელობა, მაგრამ პრობლემა არ შეცვლილა. ეს ეკოლოგიური პრობლემა უფრო და უფრო უარესდება, თორემ მდგომარეობა გაუმჯობესებული არ არის. ხის ნებისმიერ მონაკვეთში ქალაქში ტრიალებს თევზის სუნი. Არავინ არ აწუხებს მის ამ კომპანიის მფლობელს, სადაც ეს თევზი მუშავდება, თუმცა რომ შეაწუხონ მას ურჩევნია რომ ეს ჯარი მის თანხა გადაიხადოს, ვიდრე ფილტრი დაამონტაჟოს. ჩვენ ამ თემაზე მოგვიანებით აუცილებლად ვისაუბრებთ. გარდა ამისა, ხომ არ გაამახვილებთ ყურადღებას? Აი გავაგრძელებთ იმ თემას, რომ ახალი წელი კარს მოგვადგა და ქალაქის ცენტრში ისე ვის უსახური ნაძვის ხე დგას. Ახალი წელი მხოლოდ აღმაშენებლის ქუჩაზე მოდის ქალაქპორტში. Სხვა არაფერი შემიძლია დავამატო. Კარგით, დალი თქვენ რაც გეტყვით. Ეს ბოლო ორი წელი განსაკუთრებით ძალიან მაგონებს 90-იანი წლების ბოლოს, სრული სტაგნაციის პერიოდი. მეტნაკლებად ხან ცოცხლდება ფოთი, ხან უფრო ქვდება, მაგრამ ესეთი უძრაობა სრული იმ პერიოდის მე აღარ მახსოვს. Ომის დროსაც კი გაცილებით უფრო ცოცხალი იყო ქალაქი და გაცილებით უფრო პერსპექტივა რაღაც ჩანდა. მაშინ ვკუმრობდით კიდეც მარადიული პერსპექტივების ქალაქი ვიყავით, ეხლა ის პერსპექტივაც მე მგონი გაქრა. სახეები იგივე, სახელებიც იგივე, პრობლემები ზუსტად იგივე, რაოდენ სამარცხვინოც არ უნდა იყოს. Ალბათ ერთ-ერთი პირველი პრობლემა პირუტყვით უნდა დავიწყოთ და პირუტყვით უნდა დავამთავროთ, სირცხვილიც კი ამაზე საუბარი უკვე. მეტი ვერ ხედავ ნამდვილად, ყველაზე სასიკეთო საქმე, რაც კი ქალაქში ბოლო წლების განმავლობაში გაკეთდა, ალბათ ეს არის რაგბის მოედანი. ისიც კი უკუღმართად შემოგვიბრუნდა, იმიტომ რომ თქვენი სიუჟეტიდან როგორც გავიგე, ხეები ისე გადაბელეს, რომ იმ ხეებიდან მე მეეჭვება რაიმე გამოვიდეს. ყველაფერი უკუღმართად ბრუნდება აბსოლუტურად ამ ქალაქში და ალბათ დიდ წილად მაინც ჩვენი დანაშაულია მოსახლეობის, იმიტომ რომ არავარ აქტიურები. აი ძალიან საინტერესო იყო, მე ფიქრობდი რომ მოგვიანებით დამესვა კითხვა რაშია პრობლემა, იმაში რომ საზოგადოება ინერტული, იმაში რომ ხელისუფლება ვერ მართავს სწორად ქალაქს. თქვენი აზრით რაშია პრობლემა? ერთი პრობლემა, მეორე პრობლემა, მესამე პრობლემა არის კიდევ ცენტრის დამოკიდებულება რეგიონების მიმართ. აი ახსენეს თევზის უნი ქალაქში. ამ თემაზე 90-იანი წლებიდან წერდით. სანამ გაზეთი არსებობდა ფოთის მომამდე, მანამდე ყოველ სეზონზე ამაზე იყო საუბარი, ყოველ სეზონზე ამაზე იყო კამათი. მაშინ მივაღწიეთ რამდენიმეჯერ ერთ-ერთი საწარმო მუშაობდა, მხოლოდ რამდენიმეჯერ შევაჩერებიეთ საკრებულოში სპეციალური კომისიაც კი შევქმნით.
გავიდა აგერ 20 წელი და ისევ ის პრობლემა დგას. Mașin problema e ora, ara mkhovot khelisuflebis neba rom araferi shetsvliliqo. Mașin problema e isis rom akhlo mtskhovrebi mosakhleoba chven sinaghnda gamodioda, ik shuki mokvtsa tsarmoeba, mik dagvasakma da dagvanebet tavi chven ar gvatsukhebs es suni. Mie mgoni dghesats igive problema are. Vigatsa ik mushaobs dasakmebulia da amitom protesti khmamagali imdeni aris mis rogorits unda ismodes. Meore problema e ratkomunda adgilobrivi khelisufleba. Rocada, hedot, tundat, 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 sa informații, sa agentul, sa semnul comentarii. Am problema cu Ervagoara, tim problema cu Ervagoara, tic care nu s-a ministrul unde am ogros, și nimic om harad globri vihelii suplebaro, merki al unda uiro de amas, și unda micondeses problema. Mana con tundat certi rame documenti, rame strategiul, gegma, rap, și am ușa bulu rogor ebrzolo, n-am probleme, dar ramden uțhebas mimartez am probleme, smogoara bisgzaze. Romeli ministri și ia țuhez. Romeli sa parlamento comiteti și ia țuhez. Sad gaitanez tema gansaki uvelat. Rome ubne bine, ro ver sulian da ver aketebe. Imitor nebara, dar are interese. Meti ara peri ara. Da. Centrul se mișuie bule ca sim de nadram de nadat nu este poti să arate bule problema. Poti ara ridiri sa arcem no olki. Eta de interese și ele bagahtes majoritaris hma, scoam criu proporțiul si istui, se soția ta si hma, gindert partia smieții, gindem eu ore partia smieții, sa erto surat Vertsulis cu ecanașii, dar rogor ce am scolo, dar amit cu apa se vende, ara imit ra potențialii a calac. Mă scoan aia de verbe, dar rogor și ele pasă pentru calac, e dresi, o să am dreși. Cu ce asuver n-a haut? Bolum de ganate bus, bolum de gachete bus, ezue bis gachete bagai de taiți ca stai, haribi ca ți s-o geași. Urzero carac scada usuame, dar mere dana sram din germe gada, are pe rog, sedmet iar mă uvidet, este ti asfalti dai cu amezue și Olga ne igive situația, tu rame, etteba, etteba, imdina duharis control, mama a fost dar tu n-a putut arzi zusta, digive tanhe, bicea, digive zusta, digive sakmi, fi spuitici. Titi Matlopa, salut, cu ai razgoit, cu ai rogura pasept. Salut, cu ai cel mai gesal mai bine, halim, marciune, vi se arăma atkendeli. Pirul Rixi, tu ai scris ca scautsem, ușot, David, capșii sunt ze, ușot, calakis infrastructurul probleme, ze. Orietas tot hmetic lidan, rodisa, ce nu se guzlia, ușor, pasuhi mă odhot, adică l-au vrut martul lobis, heli suplebos, anu arcev nebis. Lidan, rodisa, ce mă uita, politicuri coaliția od sneba, hotși, umarau le sobi de cesi, ti si niari, am pasuhi zgebeli, huela im, kakete bu sakme zetu, ar kakete bu sakme zetu, ignorirebul ragat scalco usakit hebze, Matunda gasten pasuhi, ra, șeit, suala, sa etu tam kalakși, dar risui sikne, nisi ni arceuli, aim trevan delișe de gebuitan ca om dinare, emit omrom. Ecologii dan dat trebuli, metalurgia, spilezis concentrate bi, es hidro kwanzi romelis, la mișele, bat hauze ce amugu ingresta, sa etu poti gadareț hosta, sa etu mosahle obis, chilu sa cagare kneba ugoi azri, aes kapșii suni romozet clebi ala para costeli kalaki, mă uce srigebeli kucebi, mă uce srigebeli gare gana teba, mă uce srigebeli utkvat corpus sepsi și sa suleli utkvat sadar bazoebi, Rațe o leba să ajută adiglobul, ci tu martor leba să elementarul dat și uzlia rațuna gaac etos potis mi de amuebș. Araperim, scaus și șesrule bulit hem de araris, araperi iseti rasa scuia da da mien mașer leba, dar cu as maștaburi sa mușau. Kalakis, iersahis, galamaze bisatuis, da am adrual, dar marto iersahis, mosahle obis, copis ga un job se bisatuis. Scaus procese, adgili, arac, ce înscala, și de rat ce e pe centralul, taurobas, da, masan, da, mochi de bulebas. Adgilobrivit fitmartveloba, sa ertot politicul teoria și este anihileba, adgilobrivit fitmartveloba, sakmianoba, izomeba centralul helisuplebidan, minicebuli uplebebit, uplebamosilebebit, da im tamuke de blobis harishit, romelic minicebuli akmas canonit. Kalak pocheha, ragbis moedanzia saobare, realul otis kalak sa arecutnis, isararis kalak isak utrebași, da es arts armuadgens raime, tukat kvotisatvis plius. Pirikit, čuenma ragbistebma, da čuenma momavalma, tukat sportsmeneba, romlebsa es stadioni dasčirdeba, ta albat garkouli ragac sahsrebi unda gaigon, šemdgomši svadevska sportulma organizacija, ma roik itamaše, mi to roik olam kargatucit visi caris es stadioni. Šemdgomši. Amet apzik, zalian kargatucit. Nu, amet amzet, zalian kargeta, amet apzik, vici rova, aris, vargishoben, gasagebia, tumca, elaperi, upaso, ragac dos, taurdeba, da upaso, amkogna, da raperi are.
Am informație, am mistic mesra informație, că s-a putut zosra gazlot, ca tu am informație. Max informația, visi sa șene boli țaris, visi sa cu treba și țaris, da, e saris, i sa da mieni romreli țaris, ce ni bodiși da, e serut cu at, șavici iri, treba în delu bașit, ce ni taurobis, da, ce ni heli suplebis. Meore sa gitri, anu, centraluri heli supleba, centraluri heli supleba, rasa sa geteps, imi spirda pe proporție ulia, adgilului, fit martelobis, merga getebuli sa chemebi. Arța arawin arthop sa amaze pasul, ce ni gawa examnit, țeri lebi, sa ministru și kada examna, sa crebulo misev, ce ni dajine bita, dajine bil, dajine buli motrovnit, pirul de chisi nu da zrunavne, dar am holod mokala kebi, mă uita echidam pasul, e agula și ulism hridam, tu ca bagrati ia scurdan care mos dațua, rom, ce ni ganu hilau, tam sa ramdenit eli unda gani hilon, e sa chitri, ramdenit eli unda ucuron, care mos da binzuro, ramdenit eli unda ucuros, potele va infrastructurul colaps, dar ramdenit eli unda ucuros, sa e tot ce ni mokala keba, ai rasați cu ea, catastrofa sa ați trebuit, ce ni scala și trebuie. Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. Ჩემი, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის, ჩვენი ორგანიზაციის დღევანდელი პრობლემა, რომელსაც ჩვენ მუშაობთ, ესაა დევნილები და დევნილთა, განსახლებული დევნილების დასაქმება. Ამ კუთხით დონორთან ერთად მუშაობთ, ევროკავშირია დღეს ჩვენი დონორი და ცდილობს დონორი, რომ რაღაც მოახერხოს, მაგრამ ძალიან კარგი იქნება, თუ ადგილობრივი თვითმართველობაც აიღებს გარკვეულწილ პასუხისგებლობას და დასაქმება გარდა განსახლებისა ამ ადამიანებს ესაჭიროებათ დასაქმება. Და რაღაც გარკვეულწილად ჩართოთ და ჩართულობის მომენტი იყოს მეტი, როგორც დევნილებსა და კომუნიკაცია შედგეს დევნილებსა და თვითმართველობას შორის, ითანამშრომლონ და როგორც დასაქმება ასევე ჩვენ ვქმნით სათემო ორგანიზაციებს და როგორც კონდომინიუმის პროექტი იქნება ხელშეწყობა ამ აშენებული სახლების. დიდი მადლობა. Ძალიან ბევრჯერ ითქვა გადაცემაში ის, რომ ბოლო წლების განმავლობაში არაფერი შეცვლა, ის, რომ 10 იყო 20 წლის წინ ფაქტობრივად იგივე, არის სრული სტაგნაცია და ასე შემდეგ. Ზაზა, თქვენ მოგმართავთ კითხვით, როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება ვუწოდოთ აქტიური საზოგადოება ჩვენ ქალაქში არსებულ საზოგადოებას? Მოგესალმებით, გილოცავთ წინასწარ ნიკოლოზ ზუბას, ხვალ ნიკოლოზ ზუბა, ყველას გილოცავთ. Stagnația, nu, ალბათ იღბლიანი ადამიანები ვარ იმ კუთხით, რომ მუშაობ იმ სეგმენტებში, რომელიც ცდილობს წარმატება მოუტანოს ამ ქალაქს. თეატრზე საუბრობდა სოფო. Მიხარია, რომ აი ბოლო ეს პერიოდი თეატრმა თავის საქმიანობით, ნუ ნამდვილად მოუტანა წარმატება ქალაქს, თუნდაც ის, რომ აი ახლა ამ წუთას, როცა ჩვენ აქ შედვარ და საუბრობთ, თეატრში არის სპექტაკლი პრემიერა, რომელზეც სრული ანშლაგია, მინდა გითხრათ. ბუნებრივია ეს კულტურული კლიმატი. Ტექნიკური პრობლემები აღმოიფხვრა ზაზა. კულტურულ მე დავასრულებ თეატრ. ხო. ბუნებრივია ეს კულტურული კლიმატი ქმნის ქალაქში. დიახ. ცხადია ისიც, რომ მაგალითად თეატრი ისევ ემზადება პრემიერისთვის თვის ბოლოს საახალწლოდ და ეპატიჟება ბავშვებს და ცდილობს სკოლები ჩართოს ამ სეგმენტში, ესეც არის წარმატების საწინდარი. ისიც, რომ ზაფხულში ამ ქალაქში პირველად ამ ქვეყანაში ჩატარდა რეგიონალური თეატრების ფესტივალი და მას უმას მინძლა, პლუს სათავეში ედგა დიახ საერთაშორისო რეგიონალური თეატრების ფესტივალი და მასში მონაწილეობა მიიღო 24-მა თეატრმა, მათ შორის 3-მა უცხოელთის თეატრმა და ამ პროცესში ბუნებრივია ჩართული იყო როგორც ადგილობრივი, ისე მე ვფიქრობ მთლიანად სეგმენტი ჩვენი ხელისუფლების, ეს წარმატების საწინდარია. ის, რომ ამ ქალაქის თეატრის, ასე ვთქვათ, ეს საქმიანობა მოხდა საზოგადოებრივი მაუწყებლის, ასე ვთქვათ, წლის ნომინანტთა სიაში, ესეც უკვე წარმატების საწინდარია. ეს როგორ ათია, მარტივი არის რაღაცნაირად მუქფერებში დახატვა, ყველაფრის მარტივი ცხადია, მაგრამ თითოეულ ჩვენთაგანი აქ ძალიან ესე წარმატებული ადამიანების ხედარ არის თავისი საქმიანობით წვლილი შემტანი ქალაქის პოპულარიზაციის თემაში და თეატრი ამ კუთხით არის ერთ-ერთი ის სეგმენტი, რომელიც დღემდე ცდილობს ამ ქალაქის პოპულარიზაციას, მაგალითად პოლონეთში იმყოფებოდა ეხლა თეატრი, ბრწყინვალე გასტროლი ჰქონდა, იქაც გაუთქვა სახელი ამ ქალაქს და მე ვფიქრობ, რომ თუ კი წელს ჩვენ აი ახლა საუბრობთ ფოთელობას და ვიაქტიურებთ, რომ ხმა მივცეთ ამ ქალაქში განხორციელებულ პროექტს, რომ მოხდეს ნომინანტთა, არა მარტო ნომინანტთა, არამედ უკვე გავიდეს, ასე ვთქვათ, იქცეს უკვე ეს პროექტი წლის საუკეთესო მოვლენად, იქნება ამ ქალაქის, ასე ვთქვათ, კიდევ ერთი დამატებითი პლუსი. Რა შეიცვალა? ის, რომ ამ ქალაქში სიტყვაზე გაჩნდება ნინოშვილის უბანში
ახალი უნივერსიტეტი მე ფიქრობ ესეც ამ ქალაქის ასე ვთქვათ წინადადგმული ნაბიჯი ამ ქალაქისთვის იმიტომ რომ დაუბრუნდება მას ის სეგმენტი რომელიც აკლია დღეს სტუდენტების სახმით და ამ კუთხით ეპარქია დიდ როლს თამაშობს ქალაქის პოპულარიზაციის თემაში. ცხადია ის რომ ტაძარმა საკათედრო შეცვალა მიმართულება ჩვენ ქალაქზე და უამრავ ადამიანს ხვდებით რომელიც უბრალოდ ჩამოდის და ნახულობს და ბევრმა უცხოელმა აღნიშნა რომ ეს არის ბწყინვალე რამ ეს ამ ქალაქისთვის დიდი თემა. Ხო, ასე რომ თუკი ჩვენთაგანი თითოეული ბუნებრივია იმ პრობლემების ფარგლებში პლუს კიდევ თავის რეკომენდაციას დადებს ან თავის ცრულ შეიტანს რა როგორ გაკეთებს და პლუს თვითონ გააკეთებს, მე ვფიქრობ ეს უფრო მარტივი გამოსავალია ვიდრე ის რომ თქვა როგორ ცუდია ყველაფერი. კი ბატონო, თუ შეიძლება ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით, ზაზას არ უპასუხია ჩემს კითხვაზე, ტექნიკურ ხარ იყო ტექნიკური პრობლემები, ჩვენ მუდმივად ვაშუქებთ. ხო, რაც შეიძლება წარმატებას, მაგრამ ყველა მიცის რომ იყო ერთი პრობლემა. მე არც ერთი მხარე, არც თეატრის ხელმძღვანელობა, არც ქალაქის ხელმძღვანელობა პირიქით დაინტერესებულია იმით, რომ გამართულად იყოს ყველაფერი. მაგრამ ამ ეტაპზე როგორც ვთქვით, არ არის კონკრეტული ინციდენტი. ახლა ელოდება თეატრის ხელმძღვანელობა პასუხს, რომელიც გააგზავნა რა ქალაქის ხელმძღვანელობასთან, გულისხმობ დასკვნას, რომელიც დაიდო ექსპერტიზის დონეზე. თეატრი არის მოლოდინის რეჟიმში, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ის არის გაჩერებული, იმიტომ რომ წინ უამრავი საქმეა გასაკეთებელი. ამ თუთასაც ხოდუნებ დღეს, რომ მე ვარ აქ და არ არის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ან დირექტორი, ნიშნავს იმას, რომ ერთი მათგანი თეატრში არის, პრემიერა არის, ხოლო მეორე მათგანი კულტურის სამინისტროში ემზადება ზაფხულის პროექტებს. დიდი მადლობა, ქალბატონო როზა გისმენთ. ძალიან კარგია. ძალიან კარგია, რომ თეატრი ფუნქციონირებს საკათედრო ტაძარი, მაგრამ ზაზა, მე მგონი, დამეთანხმები იმაში, რომ თეატრის მუშაობა, ანუ აღორძინება არ არის წლის საქმიანობა. ანუ ძალიან დიდი ხანია თეატრის მშენებლობა მიმდინარეობს და ეს არც ამ მთავრობას არ უნდა ჩაითვალოს პრიორიტეტად და არც ამ წლის მოვლენად უნდა ჩაითვალოს, მე მგონი. არც საკათედრო ტაძარი, იმიტომ რომ ამ საკათედრო ტაძრად ქცევისთვის მთელი მოსახლეობა იყო, მე მგონი, ამაში ჩართული და ესე წლების განმავლობაში დაგორგვინდა ძალიან კარგად. კი ბატონო, მაგრამ ნუ ტაძარი თავის მხრივ, თეატრიც თავის მხრივ, მე მგონი, არ არის ძალიან იაფი ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის. ხო, ეს არა გვაქვს ჩვენ ეს საშუალება, რომ ყოველდღე ვიაროთ თეატრში, ვისაც ყოფიერი სახე აქვს ძალიან ცუდად მოგვარებული. აი, რასაკეთებს ხელისუფლება იმისთვის, რომ ყოფითი პრობლემები მოსახლეობის შემსუბუქდეს, იმისთვის, რომ აი ამ ხო, არ ვიცი, აი მე ხო გაიგეთ, ახლა რასაც ვამბობ, რომ ძალიან კარგია ეს მოხდა, მაგრამ მაინც გონია, რომ ესე იგი ურამიშვილის არ იყოს, ყველა თავის საქმეს გააკეთებს, მაშინ იქნება წარმატება. ხა თეატრი აკეთებს იმას, რაც თეატრს შეუძლია, ტაძარი აკეთებს იმას, რაც მას შეუძლია. გააკეთეთ ეს, დავაზუსტებ, რომ მანამ სანამ თეატრი შენდებოდა, თეატრი პატარა შენობაში იყო და იქაც იქ მიაღწია სწორედ იმ წარმატებას, რომელსაც მიაღწია დღემდე. ანუ შენობა მისთვის არ იყო აპრილის მნიშვნელოვანი, თუმცა ცხადია შენობის გაჩენამ და ამ ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელებამ მე ვფიქრობ, რომ შეცვალა გარკვეულწილად დამოკიდებულება, ნუ მაგრამ ეს წმის მოვლენა არ არის გარკვეული. არა, წმის მოვლენა საუბარი იყო ქალბატონო როზა რეგიონალური თეატრების ფესტივალის საერთაშორისო განხორციელებას ფოთში და თუკი ფოთი ამ კუთხით დაფიქსირდება ამ ქვეყნის წარმატების სეგმენტებში, მე ვფიქრობ ეს, არ ვიცი, თქვენ ფიქრობთ, რომ ცუდი არის? მიკროფონში საუბარი. გავიგე. დიახ, ძანეთ ბექა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობა გიქთით კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. თავიდან დავიწყებ აი რაგბის მოედანზე. ეს რაგბის მოედანი არის ფედერაციის ბალანზე, შეიძლება სალიკო მარიცის, მაგრამ მინდა რომ უთხრა არის ფედერაციის ბალანზე. შემდეგ მიკროფონში საუბრი. ფედერაცია ხა არავის არ არის და ორი კანდიდატი იყო ამჟამად, მაგრამ ეხა ორივე მიკროფონში თუ არის საუბრებ თქვენი ხო? სალიკო, ეხა ორივე კანდიდატმა პოლიტიკაში ჩრდილოვანი სფეროები არსებობს. გია ნიჟარაძემაც და ირაკლი აბუსერებიძემაც ორივემ კანდიდატურა მოხსნა, ასე რომ რაგვის პრეზიდენტი ეხა არ არსებობს ამჟამად. შემდეგ ის გადაფილილი სამუშაოები, რომელიც ქალბატონმა ბრძანა, ის გადაფილილი სამუშაოები არის მსოფლიოში აპროპრიებული მეთოდი, რომელიც ყველა ქვეყანაში ხდება და მე მგონი, რომ ყველა მნახავთროი ჭადარი, რომელიც იქ გადაბელეს, გაიხარებს თან აუცილებლად. რაც შეეხება თეატრის თემას,
Calbatul nu arzând la rol, dacă adevărul bruhăs plebis să cumpere noapte, șarșeitul este cei toalso. Mepiat tuhvar, trestrom, teatri aris calac potis balanse, calac potis muncivatnes balanse. Îmi tero zâlia dîtan xacur deva teatrs, da, xoib tarvit sunt rândinicer deva, nu ruaseteas, tu scrasetasie. Ro esate os potis budgets. Țântia, nu, mag pulit, ce zleba, calacși, țălian, beuri, să zic, să sacmi ca etes, da, meregor suici, mă voi atilda, nu, că e mie, cu culturii sa ministros, teatri, da, potis să menționați cu ce agari cneva, da, is, sa etaj, sunt festivali romelici, regionali romelici, patronul ăsta, zamurzana, teatri și o, potis suici, o, țălian, da, debiti, da, ce zleba, ce pasă, zrogor, da, debitat, arți mergă, nu, sunt să Isrom, Kalakshi, Kantevarari, Isrom, Kalakshi, Arisueli, Nadjushe, Tsuhara, Tsuhara, Mizgama, Magram, Meminda, Rom, Me, Imholosin, Tvashi, Vem, Hrobim, Snevas, Rom, Rogorit, Sazagadova, Gukneva, Kalak, Potchi, Iseti, Helsulas, Gukneva. Nu se pune la marun, dar cam e nu Sazagadovis, Aset, Kot, Pasi, Europa, Tavis, Asargadovis. Cam e nu Sazagadovis, Tu, Sazagadova, Gukneva. Că camuri genems, tațurul lui Tamașiro, holul camuri genems. Sarcinot, Roat keba halki, cam o garit, da. Potchi modieva e haoste, ca mers, dava un sep, aris, teuzi suni, sa tram de o acție. Modi, te-am nahut, te-am podișit, te-am nahut, teuzi suni, me am problema zi, mușave, potis, helis plebas, kin, taigere, ta kin, da, areheba. Ai rogoz din ese gaiget, areheba. Aranina, areheba. Ți-au idet, ai get cu deha. Tu o zic, mers, tu mă hoza legot, ți-au idet. Îm compania asta, ți-au iet, ți-a dat ucetot, ți-au iet, care vă uzați să ministroși, arți potis balanzia ei să țarmo, arți potis așa mosaul și ediții spuli, ți-au iet, ce e? Da, uite, ara, odhie, ho, odhie. Microfon și tu șezi, bă, ca vata nu dai. Ara, hop, să-l vizah, ara. Balanzia, să economicii să ministroși, balanzia ei, da. Bode, ha, ți-au iet. Amazia, ara, ha, acția potis meria asta, șede, cneva noli. Ara, da, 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 unde am dat sa acutari calakis interesebi. Amazia sau va rasnișa, sau ala vine acas. Igeve unde e cocușin informația, un acrum turme, evexi, vermușa, obscargat, da, amitom unde ca ixnas, ahali, sa strapo dahmareba. Da, amitom sa asiata silari, piruele, tabze, ceaido, un copilit psihis, șenoba, ca dacă te sa strapo dahmarebi șenoba. Anu, heli subleba meri, kit mokalakis, me ubne, barom, verere, va vigați kerzo companias. Da, amitom bugetul de nahal harcheps paraleluri structuri și zacnela digheps. E sara rezultat ce îmi spas, pres populisturi ganz ca de vebie. Ras nișneau să ariciți, ratu ariciți. Tu ariciți și cratozis. Tu verge bulob să mă stau de sa și tu gavige visia și mai ratu verga ego. Microfon și sau. Zusta de sari, acție, ce ne-am dat, ce ne-am dat, marta de dam acție. Sama sunt de acete, de spus, un adgul, brevi, hele supleba. Unde am imartus mangare, nu-ți dat sa ministru zat, sa parlamentul comisia zat, un tu arari sa ca nu-mi devlu acte, bisacul, sa imisatul islam, martos, es procese pe vinime, moit hovos, nu-mi es acte, bised, ges, da, mușaos, imi. Ești arizustat, mă uiti, iar ceva centralul Kelly supleba, asta ne-a calat, ki-s interese, bis gatareba. Amazia, sau baritor, tvili si ne-a dat gine ca vinde, e hlesa tu arga, ga ke te bulu, e garari, a dugo bulu, tit martelo, ba, ki ne-a dat savide, scarnati. Zustat i sebe, rogorț, Kelly supleba, tviton tu arga, ga ke te vzruca, musahle oba, ar motho, zart centralul Kelly supleba, ar ce cuhleba tu ad globri, ma Kelly supleba, i cam de problema armitan. Mi-am probleme, zmim tam sferpe, da vim te rocuela sa cu tare ta viață. Hozalian carcaduitit. Metalian mi-a dat adresul, tunda sacra ugosta, și domare copilul cu am gadat sema și igive, te-am zis gada, m-am ușor să-ți arăt în data dacă și rău. Media sini cu asta interesă, e cineva să mi se ies comentarii. Race, heba, imi am zis, problema, problema, zusta dimit om tritrom, heli supleba, sclaki, orebi, oveltuism, blumata. Arcir debat, am atebit,
inteligenții. Mă mai interesează, s-a zugat oeba, m-a patiem, s-a zugat oeba, risoi nerdule, ra. Ce-am hovart, ehlak, s-a zugat oeba, ce-am hov sau prupta, ra. Mă interesează, s-a hovart, rugor, pasuc, scac, sunt scheli supleba. Ai zalea s-a interesat, ra, inertul, nivart, ehlak, am tot așa ce-en, ce-en sau prupta, tot, scheli supleba, zrom. Ძალიან გთხოვთ უმორჩილესად, ჩვენ ვართ საზოგადოების სახე და როცა ვსაუბრობთ რომ თქვენ გაქვთ პრობლემები, მოგხედეთ და გვიპასუხეთ. ხო, დაგვიძახონ. Აი იქნება რამე გვაქვს, ახლაც რომ საუბრობთ ეს არის უკვე პროტესტი, არა? Ну მაინც და მაინც დროშები უნდა გამოვიტანოთ, აქციები უნდა გავმართოთ, როდემდე ხალხო ცივილიზებულ სამყაროს ვესტრაფვით და ნუ მოუსდაბოლოს ხო უნდა კონდეს კეთილი ნება იმისა რომ აქციების გარეშეც შეიძლება გაკეთდეს თუ კი გული გულობს დიდი მადლობა საზოგადოების მოკლედ ძალიან მოკლედ ამის დროა საზოგადოების სახე ანუ თქვენ ახლა ძალიან ქალბატონო რომ წარმოდგენილი ვართ აქ საზაბრძანა რომ საზოგადოებრივი მოწყობილობა წარადგინა ქალაქ ფოთის თეატრი ერთ-ერთ ნომინანტად აბა რომ მომიეც თხმა კიდე რომ მომიეც თხმა დავანებოთ რა არ არის ძალიან მნიშვნელოვანი არის ხუცება მე ვიცი კი როგორ არის რასლავარაკოთ აქტიური სახე თუ ხა საზოგადოების ხმა უნდა მისცე ხო როგორ არა როგორ იადრება ხმას რაც კარგია იმასაც ვლაპარაკობთ მაგრამ მოდი რა ნუ მოგთხოვთ რომ ეხა ცუძე ცუძე თვალი მოხუჭოთ ამას ნუ მოგთხოვთ მეტი პრობლემა არ არის ქალაქში ქალაქში არის სისტემური პრობლემა თვითონ ქალაქი არ იმართება ქაოსურად მიდის. სად არის პროგრამა? რატო კეთდება დღეს თუნდაც ერთი ეზო და რატო არ კეთდება სხვა რამე? ქალაქში სადაც სოციალურად დაუცველ ადამიანს მედიკამენტის ვაუჩერის გაცემაზე ეტყვიან უარს, მას თეატრი არ აინტერესებს. 50 ლარიან წამლის ვაუჩერზე რო სოციალურად დაუცველი მარტო ხელა მოხუცი მივა ჯანდაცვის სამსახურში და სწავლის აუჩერზე ეტყვიან რომ არა პროგრამა შეჩერებულია თეატრში გაწავა არის ძალიან დიდი ბოდიში ვიტით რა ესე იგი მე კიდევ მეორე ყველა როცა თავის საქმეს აკეთებს ეხლა თეატრში მუშაობ და თეატრი არ საქ რა ვქნათ აუჩერები დავარიგო თუ თეასპექტალს ანუ ეს კომპეტენცია რომ მოგვეცა ჩვენ ხო ვერ გავიგე კითხვის არსი 100 არა მე არ ვანაწილებ მაგრამ ყოველ შემთხვევაში კითხვის არსი თეასი იყო ასეთი რომ საშორის ორი ბილეთი რომელიც თეატრმა გადასცა მუდმივ მოხმარებაში არის ერთი ბატონი კობა სამორკასოვი მეორე არის კეგელია ლირა იმის გამო რომ ისინი აქტიურად მუდმივად დადიოდნენ ანუ მაგრამ მე მინდა მეგობარს უთხრა რომ ესე იგი ჩვენ არ სპეკულირებთ თეატრში მუშაობთ აქ და ვახორციელებთ პროექტებს ეხლა ეს ისეთივია პედაგოგმა რომელიც სკოლაში მუშაობს სკოლას რომ აფთიაქში რატო არ იქნება ვაუჩერიო და ამის გამო არ ჩაატაროს თეატრში სკოლაში გაკვეთილი კარგი დიდი მადლობა გავაკეთოთ ხო შესაბამისად მოდი ახლა მაშინ თქვათ რომ მაშინ მოვითხოვოთ ფოთელებმა ამოგვიტანენ სიიდან საზოგადოებრივი მაუწყებლის და არ გვინდა დიდი მადლობა თეატრის მიმართ არანაირი პრეტენზია არ არის პირიქით ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ არ არ არანაირად იმიტომ რომ თუ თეატრი დღეს ფოჩი არსებობს თუ ფოჩი დღეს თეატრი არსებობს ეს არის ერთადერთი თავად თეატრის დასის დამოწეულები და ამიტომ შევაჯამე შევადარე თეატრს სადა მე მგონი შესაძლებელი დამჟამო თეატრი რო არსებობს არის დასის დასახურება და ადგილობრივ ხელისუფლებაზე რო ყოფილიყო დამოკიდებული თეატრი 20 წლის წინ დახურული იქნებოდა ეს თეატრი ამიტომ არსებობს თავისი თავი კარგი ჩვენ საშუალებით ბაგო ექნება გადაცემის მეორე ნაწილში შევსაუბროთ ახლა რეკლამის დროა დაგველოდეთ მალე დაბრუნდეთ ვაგრძელებთ გადაცემას, თქვენ უყურებთ თემას პირდაპირ ეთერში და გადაცემის პირველ ნაწილში ძალიან ბევრ მასტუმარმა თქვა ის, რომ პრობლემა ერთ-ერთი მთავრესი პრობლემა ქალაქში არის თევზის უსიამოვნო სუნი, პრობლემა რომელიც მრავალი წელი არსებობს და ვერ მოგვარდა. ახალგაზრდების ჯგუფმა სრულიად აპოლიტიკურმა ადამიანებმა გაუკეთეს ორგანიზება აქციას, უფრო სწორად აპირებენ აქციის მოწყობას და ამის შესახებ გვეტყვი ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი გია გისმენთ. რას აპირებთ, როდისთვის იქნებ დაანონსოთ? მოგესალმებით, მოესალმებით საზოგადოებას. მადლობას მოგახსენებთ ტელევიზიას და კოლექტივს თქვენი სახმიანობისათვის. საჭიროდ საკითხებს აშუქებთ. თევზის უნ თევზს აღარ ვილაპარაკებ, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, პრობლემა რომელიც წლების განმავლობაში არსებობს. ჩვენ გადავწყვიტეთ უბრალოდ შევიკრიბოთ, მოუწოდოთ საზოგადოებას, სამოქალაქო საზოგადოებას, მოვიდეს დადგეს ჩვენს გვერდით იმათ, ვისაც აწუხებს ეს პრობლემა და ეს პრობლემა არის სერიოზული პრობლემა, ვინაიდან ქუჩაში ვერ გახვალ, ელემენტარულად ზოგიერთი ადამიანი ხამე
ia pancerașii, zău sunt haieri unda, da pancerașii vei răgheps, bașu vei gămu cauzgaret, să se ignut, dar gheamă de dico, gușim vei gămu cu anetul, să șinele sunie cu po. E gari problema, romelic, unda mogvardes. Da, cuen, mo, gândă, am cueni acțit, mo, ce odot, heli suplebas, taguit că zgurci, caigos, halhis, hama, da, taguit hmaros, am probleme, sunt mogvardes, da, gada ceași. E gari elementarul Rasat ce un movit hot, movit hot, s-a zgodat de bisagam, harda ceras, s-a mucat cu achit cu apeuriram, am gadat se mașii, stumra bismie, ola pe suetan, am bit, da, minda cam o istrom, ai s-a mucat cu s-a zgodat de bisactiu, bararis, talien tabalia, mengoni ar droro, tu ares mi s-a înfelit cu pleba asta. Ase televizit, ramudin mecat sinat cu ani, și eu cribot, și ei cribot, s-a mucat cu s-a zugat de bar, a ce am ocalibdes, romelit sistematul sahes mirev, sistematul probleme pze imigeleps, acționuar națili, aris calac și italian, didi intelectual, luri și s-a zlăblăbis, coni adamianta raudenuba, da, și eu cribot, mi-ndaroi să se mohtes, da, concretul problema ze. Acara are arin la parake, are la parake teatru, se hot teatru, cargia, mușaops, o la fel funcționez. Să văd dule bine cu Israel, te mai mi-a se utilizat, bă, ara, teatru, mușaops, magram și izleba, e ti utratrom, ai am văzut din mețar, să tu vei mgati lui Bulev Sac Micen, rom iaro. Cargi, nici să vă dau. Am zis gata, are schi de probleme, mi-a schomat și probabil cu aia. Cu aia probleme, ai elementul, ara vine aram bursu, ara are kino teatru, kino sa concertul, dar bazi, ara guac halakși. Este să am din înțeles probleme, ara, ara, tam e tahmă, vitro, ara este Kalakši sadac pehut zakvani daitsa stadioni ara gvoqsta imis garda gzebi rasgavs tskhenebi da dačenaoben chuans kuchebshi ramodenime dghis ukan bavshvebi gadavarchine ramodenime tskheni gakhanebuli miliboda da modiodne mtsiretslovani bavshvebi kho ეს არის ძალიან დიდი პრობლემები, რომლებზეც უნდა ვისაუბროთ, ხელისუფლებას დავანახოთ თუ არ ხედავს და მოთხოვოთ რომ მიიღოს სათანადო ზომები. ეგ არის ჩვენი თხოვნა და მოთხოვნა. და გთხოვთ ყველას კვირას 2 საათზე მოგზადნეთ თეატრის წინ და დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია. რაც მეტი ვიქნებით, ხელისუფლებას ალბათ უნდა რაოდენობა დაინახოს თუ არ ესმის თითო ადამიანის, მაშინ დავანახოთ რომ ჩვენ ვართ ბევრნი და ამ ქალაქის მაცხოვრებლები საზოგადოებრივი მადლობთ. დიდი მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობს კიდევ ერთი ახალგაზრდა, სულად აპოლიტიკური, როგორც ვიცი, იგი არის რიგითი ფოთელი, რომელსაც აწუხებს აღნიშნული პრობლემა და უნდა კვირას გააპროტესტოს. იგი გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ მოწვევის, მიგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. სწორად აღნიშნეთ, სწორედ რომ მე ვარ რიგითი მოქალაქე, არც ერთი პოლიტიკური პარტიის წევრი ნახდა და არა ვარ და არც არასდროს არ ყოფილვარ. უბრალოდ კავშირის თემა, რომელიც ჩვენ მოსტუნებას აღნიშნეს, წლების მანძილზე გრძელდება უკვე და მართლაც გაუსაძლესი პირობა უკვე, რომ აი 5 წლის მანძილზე არც ერთი სამოქალაქო სტრუქტურა, არც შესაბამის სამსახურები რატუღაც ან არ ინტერესდება, არ ვერ ინტერესდება ამ პრობლემით და ფაქტიურად ხალხს აწუხებს ეგ პრობლემა. Da, mi s-a spus că dau scrie de tocuri trigit, am o calache, da, la hotels, ce este tanam o calache, ce este șoble, ce este șuile, sunt megobre, sunt coile, sunt măuțo de truc, ira tres, tagic milio, od decembers, tot cum e țaze, ca voi din teatri țenda, da, pisul în tauzi poziția. Ce n-ar avea să arape sau tho, dar ți-ar avea să cum și arui revit. Da, e sare șoble, vrem și dobiani acția, e se rotcoat, umblă, ca mă uite, da, ca tau pixi rot, poate leva ce n-i azri. Ro არის ამის პრობლემა არსებობს წლებია და მივხედოთ იქნებ ჩვენ თუ სხვა ვერ ახერხებს ამას და ამ პრობლემას გამოსავალს ვერ პოვოს ამ პრობლემაში მაშინ ჩვენ თვითონ დავიცვათ ჩვენი ინტერესები ჩვენი შვილების მომავალი და იქნებ ხმა მივაწერინოთ იმ ხალხს ვისაც ვის უნდა მოახდინოს ამაზე რეაგირება ეს არის უბრალოდ ეს მინდა მოუწოდო ხალხს და ხოლოდ არის ეგ Facebook-ზე გვერდი გაკეთებული აი მინდოდა მეკითხა რა ფორმით ავცელებთ ამ ინფორმაციას. აი ამ პროცესს ვცელდება ძირითადად Facebook-ის მეშვეობით და დაიბეჭდა პლაკატები, სადაც ქალაქის რამდენიმე კუთხეში გაიკრა. Ну, ზოგი მაგრამ Facebook-ი არ არის ის ინტერაქციურცე, რომ სოციალური ქსელი, რომელიც ყველასთვის ხელმისაწვდომი ანუ არის, რომ ხალხს არ აქვს საერთოდ Facebook-ი და ან ეს სოციალური ქსელი არ გააჩნია და ამიტომ გადავწყვიტე ტელევიზიაში მოსულიყავი და ჩვენი სუბიექტური აზრი დავიფიქსირე და ხალხს მოუწოდოთ, რომ გამოვიდნენ. Ანუ დროა უკვე ყველამ რაღაცა გააკეთოს, ხმა მოიღოს და მინდა ვთქვა, რომ ჩვენს გასაკეთებელს ხო არავინ არ გააკეთებს რა. თითოეული ფოთელის ვალდებულება ეს მიმოჩრია თავისი ოჯახი და თავისი შვილები დაიცვას, გამოიდეს და თავისი ინტერესები დაიცვას.
Erilis gagzauna sa apirebt, vimestvis mimartvas, tu ai ari konkretuli motkhovnebi punktebat chamoqalibebuli. Tu es ikneba ubralot sheikribebit da khelisuflebas gadasem tkuen satkmols. Anu pirveli etapi es ikneba ro sheikribebit daudgebit, rats upro meti vikrebit, anu meti da ofise chomis ugetsesia, kholo chekreba ikneba da khals ხალხს მოუწოდა და ამას გამოვიდნენ. Anu pirveli etapi es ikneba ro daudge da khelisuflebas vanakhod ro khalkh shetsukhebuli amit. Da, meti araferi, magram. Meri, rat konda, etapa privat, ძალიან მოკლე ხანში, გვექნება რაღაც მოთხოვნები, ამასთან დაკავშირებით, რომ ან ხელისუფლების მეშვეობიდან, იგივე ქარხის მეპატრონეებთან, რომ რაღაც ზომები მიიღონ და ეგ პრობლემა ერთხელ ასავდა აღმოიფხვრა. Თუ ჩვენს ალს არ გაითვალისწინება, მერე თანდათანობით ეტაპო პრივატ, მერე რა თქმა უნდა, წერილობით ფორმა იქნება ოფიციალურ სახე მიეცება. Აუცილებლად მე მინდა დავამატო რომ აი ყველაზე მთავარი ღირებულება და ფასეულობა ეს არის ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. Მე მინდა ყველას მოუწოდო რომ სანამ დრო არის და სანამ გვიანი არ არის ყველა დავდგეთ რომ შეიძლება შემდეგ აი ჩვენ ვიცით რომ ძალიან ბევრია სტატისტიკურად სიმსივნე დაავადებულთა რაოდენობა არის ქალაქფოთიდან ყველაზე მეტი რაოდენობა ხო? Სანამ ხომ ერთმა ყველას დაუფაროს და სანამ თითოეული ადამიანის კარებთან არ მივა ეს უბედურება მერე უკვე გვიან იქნება და ყველა აღმოჩნდება მარტო problemis cinaşe. Da, sanam şeizleba, ragatis moguareba, ragatis kaketeba, ertad, ertmuştad, çevikrat potelebi, da, da, uçsa, çueni interesebi, çueni uplebebi, ubrao, desi akcija atarebis imxas etsro, mai, çuen şevikribot, vanahot helis uplebas, da, utratro, mai, çuen vatsuhev ses problema, çuen uart potelebi, da, mücete dro, dro, problemis moguarebisa. Mereu mă dărți mă buliu aru. Chiar dacă scălis supleba, mi-a tot dus. Am as supleba, scălis supleba. Taurubas cu așa se problema tu să acționezi da. Manu chiar da ucidos. Urau dar este tavari mondome ba. Da, zolas o tu să aux să zdrime mi-am uțut do să zolas doi bas. Da, am arjuba uțit. Câte vreți să Albat Citron, Sulahlahaz, Helis Plebis inițiativit, amokmeda parkirebis ahali sistema, dam zholeps, imisatui sragat, gargouli droid, mankanis parkirebis satui, hoven tankeps, am siahles jogorapazet. Cargia, parkirebis mizani, albat aristrom, o să-ți rigdes, satranatul, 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 შეიძლება შემოვიდეს ბიუჯეტში. Მაგრამ მე ერთი რაღაც მაინტერესებს. Აი, წინათ მოვიშვნე უყურებდი კურსორს და მასში იყო ქალაქის ხელმძღვანელი საუბრობდა, რომ 50000 ლარი უნდა შემოვიდესო წლის განმავლობაში აი შემოსავალი. Მე მაინტერესებს აი 50000 ლარი რას უნდა მოხმარდეს და ხის კი ეს 50000 ლარი იმად რომ ადამიანების სადაც გაჭირვებულ ხო დროში ცხოვრობ შეიძლება ერთ დღეს 9 ადგილას მომიწიოს გაჭირება მანქანაზე იანგარიში რამდენი თანხა უნდა გადავიხადო მე უფრო მეც საზგებეთ მოუწესრიგებელიც არის ერთჯერ მივედი აი ერთ მაგალითს გეტყვით არა გავაჭერე მანქანა გადავიხადე თანხა და 5 წუთში მოდის არ 15 წუთი ვიდექ და მეორეჯერ 30 თეთრი გადავიხადე 30 თეთრი გადავიხადე და 5 წუთში ისევ მოდის აერია იმდენი მანქანა იდგა და ისევ მოვიდა მეორეჯერ ხო და გადასახადსკა მიგეთ სალარო აუცი აპარატები არა აქვს მე 30 თეთრი გადავიხადე გამიგეთ და ისევ აღმოჩნდება რომ მთელ ქალაქში სოკოებით მოედო ეს პარკირების ადგილები და შეუძლებელიც ხდება რა. Მე ვფიქრობ რომ ჯობდა თხოვნა იქნება ეს ჩვენი ხელისუფლების და მერის რომ გაითვალისწინოს ჯობდა ის პრემია თქვათ ერთი პრემიასაც არ იყოს ათ რამდენობის პირებისაც 50000 ლარი და ის არ აიღონ და შეეშვა რა ამ თემას ან შეიძლება გააკეთონ ისეთ ადგილებში სადაც მართლა აი ბაზართან სადაც არის ეს პრობლემა ძირითადად გადაადგილების მანქანებისგან. Მე ასე ვთვლი. Parkerebis ადგილები სამწუხაროდ მე რასაც უყურებ შეირჩა იმის მიხედვით სად რამდენი მანქანა ჩერდება და არა იმისთვის რომ მოძრაობა განვითვირთოს ქალაქში და ცოტა უფრო რეგულირებადი გახდეს. Parkerebis პირველი მიზანი მე მგონი ეს უნდა იყოს. Ის რაც გაკეთდა თითქოს და მოწესრიგდა ის დაიხაზა ისეთი საღებავით პირველივე წვიმის შემდეგ წაიშალა. Ანუ არანაირი მოწესრიგება პარკირების ტერიტორიისა არ მომხდარა. Არსად არ დადგმულა ნიშნები. Sad შეიძლება პარკირება, რომელი მანქანების პარკირება შეიძლება, სადაც ასევე უნდა ეწეროს გადასახადის ხელხაზე ხომ არ გიწია დარეკვა.
ხელ ხაზე ხომ არ გიცდიათ და არა, იმიტომ რომ მანქანით არ მოძრაობდა ამდენად პირდაპირ შეხება მე ამაზე არ ქონდა და ტელეფონი გამორთული იყო დავალიანების გამო. ჯერ არ შემიძლია ჩემოსავალი და ვერ გადაიხადეს ეთქონ. პარკირების მოწესრიგება სხვაგვარად მე ასე მგონია, უნდა შერჩეულიყო თავიდანვე ადგილები იმისათვის რომ ცენტრალური უბნები განტვირთულიყო ზედმეტი ჭარბი მანქანებისაგან და მოძრაობა გახდეს შესაძლებელი და ნორმალური და არა იმისთვის რომ ვიღაცამ შეპესემ რომელიც ალბათ გუშინ შეიქმნა ეჭვიმაკ ვერ ვიტყვი დასაბუთებულად სწორედ იმისთვის რომ ამ პარკირების ტენდერი მოეგო. დიახ, ბექარ. პარკირების თემას რაც შეეხება, ჩემი აზრით პარკირება დაშვებულია იმ ქვეყანაში, სადაც მოწესრიგებულია გზა, მოწესრიგებულია საგზაო ნიშნები და მოწესრიგებულია ეს ნახაზები, სადაც მანქანები ჩაყენდეს. სამწუხაროდ ჩვენს ქალაქში არც ერთი ამ ჩემი საავტომობილო მაგალითად მოწესრიგებული არც ერთი არის. ასე რომ ეს თემა მგონია რომ ნაადრევია და მოსახლეობას დააწვა პროტესტის გზნობა აქვს ფაქტია მოსახლეობას და ჩემი აზრით ეს თემა დიდი ხანი არ გასტანს, იმიტომ რომ თქვენ სწორად ზანეთ რეალურად კანონით არსებობს 21 განსახადი, მაგრამ 30 ციხტიან, ანუ კიდე ერთხელ მინდა რომ მოსახლეობა გაიგოს რომ არის განსახადი 21, მაგრამ იხდეს ზოგი 30, ზოგი 50, თუ არ ვიცი ამ ციხტიან, მაგრამ ეს ჩვენი საზოგადოებისთვის ზოგადად აპრობირებული მეთოდია და ყველა მოვალეთ ყველაში უნდა იყოს, მაგრამ ჩვენთვის მე მგონი ცოტა ნაადრევია, მინდა რომ ხელსაც თხო ამაზე იფიქროს, იმუშაოს და სათანადო ზოგები მიიღოს. თელისუნთან დაკავშირებით მინდა თქვა კიდევ ერთი აქ საკითხი თქვენ დასწრ შეკითხვა. ჩვენ ამ თემაზე მუშაობდით, ქალაქ ფოთისმერთანაც მუშაობდით, მინდა დაგარწმუნოთ იმაშიც რომ როგორც ჩვენ ან როგორც არასამთავრობოს გვაწუხებს და როგორც რიგით მოქალაქეების თელისუნი ასევე აწუხებს ადგილობრივი ხელისუფლების ბევრ წარმოადგენელს, მე არ ვიცი ხა ვის როგორ დანაიათ, მაგრამ ვიცი პირად საუბრებში რომ ბევრს აღრჩევს ეს სუნი და ბევრი ვეზლებს ამ სუნით. ხო, და იყო წერილი გაგზავნილი გარემოს დაცვის სამინისტროში, არავის არ მინდა ხა რომ პესიმიზმი რაღაც დაუსახო, მაგრამ იმენა დიდი ბიზნესია რომ თუ საზოგადოება ფეხზე არ ადგა, აი დამიჯერეთ, არ ვიცი ხა მე იქ არის ბიზნესია ხო არის? ერთი წუთი არ ვიცი, ვისი ბიზნესია. იქ არის პროცედურები ძალიან ბევრი, არა ის კი არა რომ ქარხნები არსებობს, არის ტრანსპორტირების პრობლემა, არ ვიცი ხა თქვენ ჩახედული ხართ თუ არა. არა მარტო ის რომ იქ ქარხანა არსებობს, იქიდან სუნი მარტო არის დინარეში, დინარის დაბინძურების პრობლემა. ხო არის ძალიან ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც უნდა შეისწავლოს არა მე და არა თქვენ, არამედ ხო სპეციალისტებმა და ექსპერტებმა, რომლებიც უნდა მოვიყვანოთ და რაღაც ნება ხო უნდა იყოს ის უნაწუხებს ყველას, როგორც ქალაქის მერს, ისე ჩვენს და რატო ახდენ ამ პროვინციის მოგვარება ყოველად გაუგებარია. ზაალ მიკროფონში საუბრ. მიკროფონი მიაწოდეთ თუ შეიძლება. მე ბეკა დადაცემის შემდეგ აგიხსნით რატო ვერ ხდება. ვერ გავიგე. ხო. დადაცემის შემდეგ აგიხსნით რატო ვერ ხდება. კარგი. დაასრულეთ და მიკროფონი დადეთ. არა, იმას ყოველს და მე ვიტყვი. მიკროფონში საუბრა, ჩართულია მიკროფონი ბძანეთ. ანუ რითი თქმა მინდა, თუ სუნი აწუხებს მერს, თუ სუნთან ერთად რაღაც ფინანსები მოდის, რაღაც შავი გზებით, დამიჯერეთ, ნამდვილად არ შეგაწუხებთ, როგორც გოჩა კურდღელიას არ აწუხებს თავისი სპილენძის კონცენტრატები, იმიტომ რომ კვირაში ერთხელ მიბრძანდება საკუთარ საწარმოში და იმ სპილენძის მტვერს არ ყლაპავს. ეს მინდა ვთქვა. მეორე ის რომ აი ფოთის აი ეს ეკოლოგიური პრობლემები, თუ ფოთის პრობლემა არ არის, ვისი პრობლემა არის? იმის გამო რომ ბალანსი არ არის, ეგრე ახლა მაშინ როგორც წინა თქვით, თეატრი გადავაო კულტურის სამინისტროს ბალანსზეო და მოგვარდება ის ინფრასტრუქტურა. ნუ საკითხი მეორენაირად დავსვათ, ადგილობრივ თვითმმართველობას გადმოსცეს თანხები ცენტრალურმა მთავრობამ სამომავლო ბიუჯეტისთვის და თვითონ ფოთი მოუვლის ყველა ესე ჩენობას. აი ესე დავსვა და არა ის რომ პლუსია კულტურის სამინისტროს ბალანსზე გადავა თეატრი. მოკლედ ბექა, კი ბატონო. არო ფოთის პრობლემა არ იმეთქი, ეს მე არ მითქვამს, ფოთის პრობლემა არის, აბა ფოთის პრობლემა და ფოთის რა თქმა უნდა არის. არო არაფერი ისეთი დიდი ბიზნესი არ არის. კარგი, დიდი მადლობა ბექა, სხვა პრობლემებზეც მინდა გავამახვილოთ ყურადღება. კი ბატონო, ბძანე. აი, კარგი, ხო ეს თეთრი პრობლემა, ანუ ამოწურეთ ეს თემა. კი, ეს ამოწურეთ. ერთი რაღაც მინდა რომ დავანონსო, ქალაქ ფოთში არ ვიცი იმედია ცოტა პოზიტივი მინდა რომ შემოვიტანოთ და იმედია ყოველს გავხარდება, იხსნება ახალგაზრდული ცენტრი, რომელიც იმუშავებს ფოთში ახალგაზრდებზე, იქნება ეს არაფორმალური განათლება, იქნება ეს ტრენინგები, იქნება ეს ტურნირები თუ სხვა გასვლით პროგრამები. მსგავსი რამ არსებობს როგორც თბილისში, ასევე რუსთავში მე პირადად გამოცდილება მაქვს და ყოფილა რუსთავში, ეს არის საოცარი რამ, ეს არის ინით აღუწელი რამ, იქ არის კომპლექსია მთლიანი, როგორც სპორტული, გამაჩასახებელი, ისე განათლების მხრივ ასამაღლებელი და
ეს არის მე როგორც ვიცი საკრებულოს ინიციატივა, კერძოდ მინდა რომ თქვა იმ ადამიანის სახელგვარი მაია ჩხატიშვილის ინიციატივა, რომელიც არის საკრებულოს წევრი და იმედია რომ ეს პროექტი გამოვა, ნუ ეს სამომავლო გეგმებსაც შეეხება და არსებულ პრობლემებზე უკვე ვისაუბრებთ. მადლობთ. ქალბატონო, თქვენ ცოტა ხნის წინ დააფუძნეთ ორგანიზაცია, საქველმოქმედო ორგანიზაცია. Minda rom randomime sitqit mimoixilot iki ak zalen bevri visaobrat imis shesakheb rom chvens khalakshi samtsukharod inertulia sazogadoeba tken rogor afasebt randomad ertvebien tkens proektebshi sin rashegizlat mogesalmebit mivesalmebi telemaqurebels madlovt moztsvevisatvis itsit zalen gulisqurit usmedi damtsre sazogadoebas da gaotsebuli var ყველა პრობლემას შეეხნენ, თითქმის ყველა პრობლემას. Რა თქმა უნდა, პრობლემები არსებობს, ძალიან მინდა პოზიტივზე ვისაუბრო, მაგრამ ნეგატივი აშკარად წონის. Გაოცებული ვარ იმით, რომ თითქმის ყველა პრობლემაზე დეტალურად ისაუბრეს და არავის ერთი სიტყვა არ უხსენებია უმუშევრობაზე. Ხალხნო, უკიდურესი მდგომარეობაა ქალაქში. Შეხედეთ, რას გვიჩვენებს სტატისტიკა, რა მდგომარეობაა. Ხალხი არის სიღარიბის ღვარს მიღამ ყოფი. Არავინ არ არის ამათი დამხმარე. Ადრე იყო რაღაც შემწეობები, დახმარებები, შეშა ადამიანებს არ გააჩნიათ ელემენტალური შესაბამისი სამოსი. Შესაბამისი სამოსი არ გააჩნიათ. Რაზეა საუბარი აქ? Თუ კი პრობლემები არსებობს, ბატონებო, ეს საზოგადოება იმიტომ არის, ვისაც ხელი წიფება, იმან უნდა მოაგვაროს, ხო ესეა? Დანარჩენი რაც ყველაფერი არის მოგვარებადი. Ძალიან მივესალმები იმას, რომ მე ნამდვილად როგორც მშობელს ძალიან მინდა ჩვენი ქალაქის ბედნიერი მომავალი. ყველას გვინდა გასაგებია, მაგრამ მე როგორც ფონდის წარმომადგენელი ძალიან შორსავ, მე არც ვიცი რა ხდება პოლიტიკურ არენაზე, არ გვაინტერესებს. ეს აშკარა უკვე ჩანს, რაც ხდება. პრობლემები არის უდავოდ. Შეეხნენ აქ სტადიონს, შეეხნენ რაგბის სტადიონს, ფეხბურთის სტადიონს, ითქვა ქალაქში შემომავალ ხიძე, ითქვა სხვადასხვა პრობლემებზე. კი ბატონო, პრობლემები უდაოდ არის, მაგრამ იცით რა არის? პრობლემები არის ჩვენში. სწორედ რომ ინერტული საზოგადოება ვართ. Უფრო მეტი აქტივობაა საჭირო. Მე ჩემს მაგალითზე გეტყვით. ჩვენი ფონდი ქველმოქმედი 2015 დაფუძნდა სულ რაღაც 2 თვე არის. Მე როგორც რიგითმა მოქალაქემ სრულიად უპარტიო, არასოდეს არც ერთ პარტიაში არ ყოფილა და არც ვაპირებ ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეებისაგან, რომლებიც წლების მანძილზე ვაკეთებდით მცირე-მცირე სიკეთებს, მოგეხსენებათ სიკეთებს არ ითვლიან. გადაწყვიტეთ, რომ დაგვეფუძნებია შემდეგ და მიგვეღო ოფიციალური სტატუსი, ასე ვთქვათ. ორი თვის განმავლობაში ხალხო შევძილით, რომ მინიმუმ 20 მეტი ოჯახი დაგვაკმაყოფილებინა შემოწირულობის შესაბამისად და მათზე მზრუნველობის საკითხები გარკვეულწილად მოგვეხსნა. რა თქმა უნდა, ჩვენ არ აგვაქვს იმის ილუზია, რომ რაღაც სოციალურ ფონს შევცვლით ან რაიმე სენსაციას მოვახდეთ, მაგრამ უდაოდ რამდენიმე თვით მათ მდგომარეობას გავაუმჯობესებთ. ეს უდაოდ ასეა. მაგრამ მე როგორც რიგით მოქალაქეს, თუ კი ეს შემიძლია გავაკეთო, ფეხით შემოვიარო 100 მეტი ოჯახი და მათ უბრალოდ ვაგრძნობინოთ ელემენტალური თანადგომა, ვისაც ხელი წიფება, თქვენ წარმოიდგინეთ მას რამდენი შეუძლია. როდესაც საუბარი არის ქალაქში რამოდენიმე ათეულ მილიონერზე, პირადად არც ის არ უცნობ და არც მაქვს სურვილი. წარმოიდგინეთ, ისინი რამდენ შეძლებენ, თუნდაც მცირედი მათი შემოსავლის 1% რომ ჩადონ ქალაქის გაუმჯო კეთილმოწყობის საკითხებში. მადლობთ. დიდი მადლობა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამ გადაცემას უყურებენ ხელისუფლების წარმომადგენლებიც და მინდა გადაცემა დავასრულოთ, არ ვიცი, თხოვნით, გინდათ რეკომენდაციით, შეგიძლიათ მიმართოთ ხელისუფლებას, გისმენთ ყურადღებით. Კიდევ ერთი თემა კავშირის თემასთან დაკავშირებით, მარტო ის დარგოა, რომ ქალაქში საშინელი სუნი ტრიალებს, დღეს შევესწარი ეგეთ ფაქტს, პირადად მე იყო სააკაძის არა სამეგრელოს ქუჩაზე ეკლესიასთან, ანუ მოძრაობდი მანქანი და სადაც ეკლესია არ კალთან იყო და ყლით თავი თევზი ზვინი ესე რომ გამოშვებაში გავაშუქეთ აღნიშნული ცუდი სიტუაცია იყო და ანუ ამით გარემოს აბიძუროს. Და მეორე თემა კიდევ, მე როგორც ვიცი და ინფორმაცია მაქვს, ქარხნები რომელიც მუშაობს, საწარმოები, ეს ნარჩენები რაც რჩება რიონში ჩაედინება, ესეც მეორე ეკოლოგიური პრობლემა, ერთი რომ წყალი ვინძურდება და მეორე ყველა მაგეთოს მისახ, მაგრამ აი ქუჩებს ნუ დააბინძურებ და ეგ ყველანაირი პრობლემას დისკომფორტს უგრძნობს მოსახლეობა და კარგი იქნება რომ გავითვალისწინოთ ხალხის აზრი. მე მგონი ამისთვის არსებობს ხელისუფლება და ყველა ორგანოები და ორგანიზაციები, რომ ხალხმა ირჩია და ხალხის აზრი უნდა გაითვალისწინოთ, ხო? მადლობთ.
Tu dacă vrei bine, marlu bine, uite nebici. Dacă ide vertchel, uite de colas ro, virasos de gimbres, tot cum este gamonide, tatgine, tauis pe azi de apixima, marlu. Titi madloba. Tovna recomandatia, minișne barat, ginde davar, cât ce gândit mi-ar tot heli suplebe. Minda ro heli suplebe, sutra rom, holcem treva șeha, virasos sadze, ide vertchel, ca vimure, tu cum e acția, tu cum e acția, strahodi, potile sacția, aristro, heli suplebe, titon moides. Îmi acționează, dar când xalchis gurdit, îmi trebuie să atacuiesc. Rugăți, chiar îți spuneți, se țolăvrii musaclebs, tu cauți problema răzare, dar îmi călăcesc că sebi, cu alături tău să xotă, tu cauți, cauți politicul robari, acta, cauți, eșarie, musaclebs neva. Atacăm unda, îi co, unai o scor reacția, ceva vede, răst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 
მდგომარეობა ამ პრობლემის არ უნდა მოხდეს და იმედია ამ პრობლემას ბოლომდე მივიყვანთ ყველა ნებისმიერი ფოთელი და თქვენი ინტერესი მინდა რომ თქვენი ინტერესი საშუალებით წლის ბოლომდე არ ვიცი მექნება თუ რა შესაძლებლობა რომ ისე მოვიდე არ ვიცი მაგრამ მინდა რომ ეხა წინასწარ ყველა ფოთელს მიულოცოთ ამდეგი ახალი წელი მინდა რომ უსურვო ყველა ფოთელს ჯანმრთელობა ბედნიერება სიკეთე წარმატება და ფოთის კეთილდღეობა არც თუ თავრობა იყო 1 2 3 გამოიცვლება მინდა რომ ფოთს კონდეს წარმატება ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში ქალბატონო როზა გისმენთ ყურადღებით ხელისუფლებას მინდა მიუმართო და ვთხოვო გიყვარდეთ ადამიანები არა არჩევნების წინ და არა თქვენი სკამებისთვის უბრალოდ გიყვარდეთ ადამიანი და გახსოვდეთ ადამიანი ადამიანია ყველაზე ღირებული კონსტანტინე გამსახურდია სიტყვებით დავამთავრებ თემას რაც არ უნდა დიდი ქმნილების წინაშე იდგე ყველაზე უმნიშვნელო ადამიანიც მეტ ყურადღებას მოითხოვს შენგან ძალიან გთხოვ დაფიქრდით ადამიანებს დიდი მადლობა ძალ თქვენ რაც გეტყვით კი აუცილებლად იუერთ შეუერთები მილოცვას თეატრის სახელით ახან ჩვენ საქმიანობას ასე გაიცვა ხაზი მინდა შემოგთავაზოთ რომ თქვენი მოგინდა თქვენ შვილებს შვილიშვილებს და ახალ წელს მომზადდეთ ფოთის თეატრში რათა ბავშვებმა იხილონ საბავშვო სპექტაკლი ძალამურა მე ვფიქრობ კარგი ჟესტი იქნება თეატრის მხრიდან გარდა ამისა რაც შეეხება კიდევ თავისუფლებას მივცევ გრძელვადიანი მოლოდინი დავსახო მე მაგალითად როგორც ერთი ადამიანი ძალიან მიხარია რომ 2016 წელს ამ ქალაქში გაჩნდება ესეთი სტუდენტები გაჩნდებიან საქართველოს ახალ უნივერსიტეტში რომლებიც იქნებიან იმ აქტიურობის თუ აქტივობის პირველი საწინდარი და ამით მე ვფიქრობ ეს ამ ქალაქს დაუბრუნდება აქტიური ახალგაზრდები რომლებიც შემდგომ იაქტიურებენ ისე როგორც თქვენ ხართ მადლობა ასე რომ დიდი მადლობა ზალ გისმენთ მიკროფონი მიაწოდეთ ანუ მეც რა თქმა უნდა ყოველთვის კარგი არის ოპტიმისტი იყო მაგრამ როდესაც მართლაც ნეგატივი აჭარბებს პოზიტივს შეუძლებელია იყო ოპტიმისტი თუმცა არა მიკროფონში საუბრეთ ხმა არის მის პესიმიზმი მეორე კუთხითაც ცოტა კრიტიკულ მიდგომასაც ნიშნავს მხოლოდ განწერილ მიკროფონს არ ნიშნავს მე მინდა ვთქვა ერთი რაღაც თავრობას მოუწოდო რომ და იმ ადგილობრივ თვითმმართველობას რომელიც პასუხისგებელია ფოთის პრობლემებზე გონს მოეგონ უპასუხონ ადამიანთა მიერ გამოხატულ მოთხოვნებს დროულად იმიტომ რომ ვიცი ქაფში შესახებ მე უკვე პასუხი მაგათი წინასწარ რომელსაც გაუგზავნიან გარემოს დაცვასთან მე წერილი გაგზავნილი ვარ ჩვენს ორგანიზაციას და ჩვენ ვინც ხელი მოვაწერეთ პარტიებმა გავაგზავნეთ პასუხი მოვიდა ესეთი რომ ქაფში ისუნი არ წარმოადგენს ქიმიურ ნივთიერებას შესაბამისად უნდა თევზებივით ალბათ რაღაცა კვამში და ამ სუნში გამყოფონ სულ ეს არ არის გამოსავალი უნდა იყოს რადიკალური ზომები მიღებული ან პარალიზება მოხდეს იმ ქარხნის შესასვლელის ან რაღაც საავტომობილო გზა გადაიკეტოს იმიტომ რომ ამ განცხადებებით წერილებით ეს არის განყენებული პოეზია რომელსაც დღეს არავინ არ კითხულობს არც ადგილობრივ თვითმმართველობაში არც ცენტრალურ ხელისუფლებაში მიუხედავად პესიმიზმისა და მიუხედავად ბევრი საუბრისა ჩემის მხრიდან ნეგატივზე მინდა რომ ყველა ფოთელს ჯანმრთელობა უსურვო აი ამ მდგომარეობაში როგორიც არის დღეს ქალაქში. ქავტონ დალი. მიკროფონი თქვენი ხმა არის მის როგორც მეუბნება პროდიუსერი იქნებ ჩართოთან მეორე მიკროფონი მიაწოდოთ. დიახ.
მუშავდება ახალი ნორმატივები ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე გარემოზე ზემოქმედების შეფასებებთან დაკავშირებით. Მე ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულ წილად წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება და რაღაც აი იმ აპელირების საშუალებას მოუსპობს ყველას, რომ არა გვაქვს კანონმდებლობა და ამიტომ. Თუმცა ამას ძალიან ხელშეუწყობს აქტივობები რეგიონებიდან, იმიტომ რომ ითხოვენ პრობლემატიკის დაყენებას. Სწორედ ამისათვის არის საჭირო, რომ რეგიონიდან წავიდეს იმ პრობლემებზე საუბარი, რაზე უნდა გამახვილდეს ყურადღება და რა არის შესაძლებელი და რა არის დასამატებელი. Ეს ერთი. Და დასასრულის კითხვა რაც ჰქონდათ თეა, მე რეკომენდაცია ადგილობრივ ხელისუფლებას მხოლოდ ერთი შემიძლია მივცე და ამიტომ გავჩუმდები. გასაგები. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ყველა თქვენგანს კიდევ ერთხელ გიხდით დიდ მადლობას. Ახლა მინდა მოგილოცოთ ის პოზიტიური ანგარიში, რომელიც ევროკომისიამ დღეს გამოაქვეყნა, როგორც ვიცით, საქართველოს მოქალაქეები რიგი პროცედურების დასრულების შემდეგ ევროზონის ქვეყნებში უვიზოდ შეძლებენ შესვლას. Მე იმედი მაქვს, მას მერე იქნებ მოგვარდეს ის პრობლემები, რომელზეც დღეს ვსაუბრობთ. ძალიან დიდი მადლობა. Მე ერთი კვირით ვემშვიდობებ მაყურებელს. Კარგად ზრუნავდეთ.